ონკოლოგიური დაავადებების მქონე პაციენტებმა ჯანდაცვის სამინისტროში დღეს მინისტრის სახელზე განცხადება შეიტანეს და კიდევ ერთი მოთხოვნა თამარ გაბუნიას გადადგომა წამოაყენეს. უწყებას დრო 8 აპრილამდე მისცეს. მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში კი მთავრობის ადმინისტრაციასთან უწყვეტი პროტესტი დაანონსეს. თუ 8 აპრილამდე ჩვენი რომელიმე მოთხოვნა მაინც არ დაკმაყოფილდება, ჩვენ ვითხოვთ სასწრაფოდ ამ მოთხოვნების დაკმაყოფილებას, მაშინ ჩვენ გადავალთ უკვე კანცელარიასთან და საქართველოს მთავრობას გავაგონებთ ჩვენ ხმას და დავიწყებთ 24 საათიან პროტესტს. ჩვენ ვითხოვთ ასევე მინისტრის პირველი მოადგილის თამარ გაბუნიას გადადგომას, რადგანაც მან მოგვატყუა წინა შეხვედრაზე 12 მარტს და გვითხრა, რომ დეფიციტი იქნებოდა მოხსნილი. უკვე ამ კვირაში ჩვენ დავკარგეთ რამოდენიმე ადამიანი წამლის დეფიციტის და დაფინანსების დაგვიანების გამო. ონკოპაციენტებს მიხეილ სარჯოლაძე ჯერ კიდევ ორი კვირის წინ პირდებოდა, რომ პრობლემურ საკითხებს შეისწავლიდა. ითხოვა 10-დღიანი ვადაც, მაგრამ როგორც ჩანს, ახალი მინისტრი პირობებს მისი წინამორბედის მსგავსად არ ღვევს. სწორედ შეუსრულებელი დაპირების გამო ითხოვენ მინისტრის პირველი მოადგილის გადაყენებასაც, რომელიც მათ საჭირო მედიკამენტებით უზრუნველყოფას დაპირდა. ვითხოვთ სრულფასოვან მკურნალობას, ვითხოვთ ინდივიდუალურ მედიკამენტებს სიტუაციურ პაციენტებზე, ვითხოვთ რომ დასრულდეს დეფიციტი და ეწოდოთ პაციენტებს დროული უწყვეტი მკურნალობა. დავკარგეთ ადამიანები უწამლობის გამო ზუსტად და აი ეს უპასუხისმგებლობა ჩემი აზრით უნდა დასრულდეს იმით, რომ გადადგეს ქალბატონი თამარ გაბუნიას. დღეს სამინისტროსთან იდგნენ ონკოპაციენტები, რომლებიც ევროპის ქვეყნებიდან მას შემდეგ დაადეპორტეს, რაც ყოფილმა პრემიერმა და ჯანდაცვის ყოფილმა მინისტრმა საერთაშორისო დონეზე განაცხადეს, რომ თითქოს ქვეყანაში ჯანდაცვის სერვისები სრულფასოვანი და ხელმისაწვდომია. სამშობლოში იძულებით დაბრუნებული ონკოპაციენტები რადიკალურად განსხვავებული რეალობის წინაშე აღმოჩნდნენ. არ ორი ძალიან უმძიმეს დიაგნოზს, ეს არის კიბო, ეს არის ლეიკემია, მაგრამ არ ვაპირებ აქ ადგილიდან მოცვლას და იქამდე ვაპირებთ ამის გაგრძელებას და პროტესტის გაგრძელებას, სადამ ჩვენი ხმა არ იქნება გაგონილი. სადამდეც გვეყოფა, ისე თქვა, მე პირადად აქ ამ მიზნით ვარ. ჩემი და არის მეოთხე სტადიის ონკოპაციენტი და გამოუშვეს გერმანიიდან იმის გამო, რომ ჩვენმა მთავრობამ განაცხადა, რომ ჩვენთან ყველაფერი ფინანსდება, რაც სრული აბსურდია. 25000 ლარიანი ლიმიტი არის, არ ვიცი, ზღვაში წვეთი ზოგიერთი პაციენტისთვის. ბოლოდინის რეჟიმში ვართ. ევროპული სტანდარტები, მაღალი ხარისხის ჯანდაცვა, ხარისხიანი მედიკამენტები, 25000-იანი ლიმიტი ნამდვილად არ არის საკმარისი. თითოეულ ონკოპაციენტს ჭირდება ძვირადღირებული სამედიცინო მომსახურება. პროტესტის რეჟიმში მყოფი ონკოპაციენტების მიერ წამოჭრილ საკითხებზე ონკოპაციენტების გარეშე იმსჯელეს ონკოლოგიის ეროვნული საბჭოს სხდომაზეც. ირკვევა, რომ შეხვედრაზე ერთიანი პროტოკოლების დანერგვის აუცილებლობაზე გამახვილეს ყურადღება. თუმცა უწყების მიერ გავრცელებული ინფორმაცია გაურკვეველი და ბუნდოვანი აღმოჩნდა პაციენტებისა და სპეციალისტებისთვის. ექსპერტები ჯანდაცვის საკითხებში აცხადებენ, რომ ონკოლოგიური დაავადებების მართვის პოლიტიკა შესაძლებელია და რეფორმებს საჭიროებს. როგორც ყოველთვის, დაპირებები და მაშინაც იყო, როგორც კი დაინიშნა ახალი მინისტრი, მე მაშინ ვთქვი, რომ პირველი რაც უნდა გადაწყდოს და გადაუდებელია, ეს არის ონკოპაციენტების მდგომარეობა. რაც იმ ეგრეთ წოდებულმა საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ერთიანი პროტოკოლით მიუდგებით, მე მართლა არ მესმის სიტყვა ერთიანი პროტოკოლს რას ნიშნავს. ერთიანი პროტოკოლი დაავადების კურნალობის ვერ გამოვა, იმიტომ სხვადასხვა სიმსივნე, სხვადასხვა სახის სიმსივნეებია. აქედან ალბათ ერთიან პროტოკოლს ეძახიან, რომ ყველა პაციენტს ერთნაირად მიუდგებიან და სხვანაირი მიდგომა როგორ შეიძლება და ყოფილიყო. სამინისტრომ ზუსტად იცის, რომ 25000 ლარზე მეც არ გადაიხდის. მაგრამ პაციენტმა არ იცის, რამდენის გადახდა მოუწევს. ბუნებრივია, რომ ოჯახებს ხშირად უწევს იმაზე მეტის გადახდა, ვიდრე თვითონ ოჯახს შეუძლიათ და ყოველთვის, როდესაც რაიმე ლიმიტზეა საუბარი, ხო? ჯობია ეს ლიმიტის თემა გადაწყვეს პაციენტის სასარგებლოდ. ბუნებრივია, რომ მედიკამენტების დეფიციტი თუ არის, ეს არის საგანგაშო. დაფინანსების 25000 ლარიანი ლიმიტის გაუქმება, ყველა პაციენტის მიმართ ინდივიდუალური მიდგომა, მედიკამენტების დეფიციტის აღმოფხვრა, ეგრეთ წოდებული მესამე თაობის პრეპარატების შემოტანა და ახლა უკვე თამარ გაბუნიას თანამდებობიდან გათავისუფლება. ეს ის მოთხოვნებია, რის შესასრულებლად ონკოპაციენტებმა მიხეილ სარჯოლაძეს ორი კვირა მისცეს.